გამარჯობა ვაგრძელებთ გაკვეთილების სერიას და ვიფიქრე რომ რადგანაც წინა გაკვეთილში თქვი პარტიკლებზე ვისაუბრებთ ხო დავაიმპორტე სხვადასხვა ასეთი განახეთ როგორ ხანთ რა მაგრამ მე დავფიქრდი და უფრო საინტერესო თემად შეიძლება ავხსნათ და პარტიკლები არ არის ხა ისეთი არაფერი და დღეს ამიტომ ვისაუბრებთ იმაზე რა ნამეში შაგენზე და მიხდებით ხა რაც არის უბრალოდ მინდა რომ პარტიკლებზეც ერთი ორი სიტყვა გითხრათ რა მოგლედ გამოვიყენე ასეთი არაფერი არ დამემატებია არაფერი ეფექტი უბრალოდ ჩავაგდე რა და განახეთ ხა როგორაც ხნათ ეგა პარტიკლები არის ვინც არის ეს ასეთი ეფექტები ანახეთ თქვათ აი აგერ რო შევიდეს პრეფაბებში მაგალითად ეს weapon ეფექტი ხო გავხსნათ muzzle flash as ცეცხლს რომ ტოპის წინ რო ცეცხლის ჩანს რა ეგა კიდევ არის ძალიან ბევრი მაგარი ეფექტი და ეს არის თვითონ unit-ის მოყვება უფასო ეფექტებია აი დავაკვირდეთ shower ასე წყალი მოდის რა თითქოს და კიდევ ძალიან ბევრი აფეთქება ისა რა მოკლედ შევდივართ unit asset store-ზე აი აგერ ჩავწერთ particles და შემდეგ აგერ უფასოს აირჩევთ free assets და აგერ შემოხვალთ და ესა მაქვს ჩაგდებული რა არაფერში არ ვიყენებ მაგრამ ვიდეოს ბოლოს მაინც რადგანაც muzzle flash-ი გქონია მაგას განახებთ რა muzzle flash-ი როგორ მართალია ხა გადასარე ეფექტი არ არის ლამაზი და შეიძლება არც მოხდეს რა უბრალოდ განახებთ როგორ გააკეთოთ მაგრამ ახლა მთავარი საუბარი საითაც მინდა წავიყვანო არის უკვე მოწინააღმდეგე რომ დავამატოთ რაღაცა რა ელემენტარული მოგლედ ახლა გეტყვით ეგეთ რაღაცას ასეთ რაღაც გავაკეთოთ 3D ობიექტი ეს იყოს კაფსულა ეს იყოს ჩვენი მოწინააღმდეგე აგერ ეს კაფსულა რა არ ვიცი სავარაუდოდ ძაღლების ხმა ისმის რა და ბოდიში მაგისთვის რა რა ვქნა ხა ვერ გავაჩერებ მაგას მოგეთ კაფსულა დავარქვათ ამას ჩვენი ბოტი და ახლა ასეთ რაღაც გჭირდება რომ გითხრათ წარმოდიეთ ეს არის ჩვენი ბოტი რა მოწინააღმდეგე ეს უნდა მოვიდეს ჩვენთან აი ეს არის ეს ვარ ჩვენ კაი ფერი ახლა არ ამნიშნულობა აქ იყოს ორივე თეთრი ეს მაინც არ ჩანს ხო იდეაში საერთოდ შეგიძლიათ ამას გავუთიშოთ კიდეც არ არის პრობლემა რა მაგრამ იყოს ესე მოგლედ ეს არის ჩვენი მოწინააღმდეგე და გვინდა რომ თქვათ მოვიდეს ამ ჩვენ პლეიერთან როგორ შეიძლება გავაკეთოთ ეგ ყველაზე მარტივი გზა იქნებოდა რომ აი ამ ჩვენი პლეიერი ვიც არის ამის ტრანსფერების პოზიციას გამოვაკლოთ აი ამისი პოზიცია მივიღებთ ასეთ ვექტორს რომელიც აქეთ იქნება მიმართული შემდეგ ნორმალიზაციას გავაკეთებდით ანუ დავამოკლებდით ან თუ მოკლე არის დავაგრძელებდით ისე რომ მისი სიგრძე იყოს 1 ანუ 1 მეტრი რა და შემდეგ შევიძლია რომ ამის პოზიცია იმის მიხედვით შეგვეცვალა და წამოვიდე და აქეთ არ იქნებოდა პრობლემა არაფერი რა მაგრამ ამაზე ბევრად უფრო მოხერხებული და ელეგანტური გზა არის ნამაშის გამოყენება რა ბარემ აქვს unit-ის რატო არა ახლა რატომ არის ეს უფრო ელეგანტური გზა იმიტომ რომ ასეთ რაღაც რო გავაკეთოთ ზოგჯერ არის შემთხვევა რომ თქვა აგერ არის კედელი და რას იზამს იცი აი აქ თქვა ეს ჩვენი მოწინააღმდეგე დგას აქ და ეს ჩვენი მოთამაშე იდგას აქ ხო აი აქ რას იზამს ეგეთ ლოგიკა როდესაც გვაქვს აი აქ გაიჭედება რა ანუ ლოგიკა არ ექნება რომ ასე მოუვაროს და წავიდეს აი ამამდე რაღაც რო არ გამოვითვალოთ unit-ის აქ თავისი ნამეშის სისტემა რომელიც აგვარებს ყველაფერს და აპრიკოლება რამე რომ რაც იქნება გვერდით მოვლის თავის გემოზე მოკლედ ბევრი რო არ ვილაპარაკო ახლა წავედით და ასე რაღაც გავაკეთოთ პირველ რიგში აი ამას დავამატოთ კომპონენტი ნამეში აგენტი დავამატოთ აი როგორაც ხედავთ ასეთი ფორმის რაღაც ცილინდრივით დაემატა რა იდეაში კოლაიდერს გავს რა ამას აქვს სხვადასხვა ფუნქცია speed ანუ speed სიჩქარე რამდენით იაროს კუთხური სიჩქარე ანუ რამდენად სწრაფად შეგვიძლია მოტრიალება acceleration აჩქარება stopping distance არის მაგალითად თქვათ უნდა ამასთან მივიდეს ხო აი ესე რო არ მივიდეს რა ძალიან ახლოს შეგიძლია თქვათ 2 მეტრი დავუყენო და 2 მეტრზე როდესაც მივა გაჩერდება ანუ 2 მეტრს დისტანციას დაიცეს ყოველთვის რა შემდეგ კიდევ აი თქვათ აგერ რადიუსი როგორიც მოხდით აი ამას აკეთებს height-ი სიმაღლეს base offset-ი იდეაში y-ია დატოვოთ ეს ასე როგორაც არის აგერ ხარისხი რა იმისი რამდენად კარგად აუაროს გვერდით და რაღაცები რა high-ზე დააყენეთ თუ გინდათ low-ზე დააყენეთ და რავი რა კიდე არის აქ სხვადასხვა ფუნქცია მაგრამ მოდი ახლა პირდაპირ წავიდეთ და ასე რაღაც გავაკეთოთ
რო გავუშვათ. ნუ ახლა ჩვენ რა თქმა უნდა აგერ ვითამაშებთ, მაგრამ ეს არაფერს არ იზამს. ეს ჩვენი ეს. იმიტომ არ იზამს, რომ ამას სჭირდება ჯერ ერთი რაღაც ლოგიკა, რომ იცოდეს, რომ აქედან აქ წამოვიდეს, რაღაც სკრიპტი გვაქვს დასაწერილი. თუმცა ასევე ამას სჭირდება რაღაც სიარულებადი არეა, ანუ ფართობი რაღაცა. ანუ რაღაც ადგილი სჭირდება, რომ იცოდეს ამან რა არის ჩემთვის სიარულებადი. ამას ქვია აი ამ სიარულებადი გზის დაგენერირებას ქვია baking-ი რა იდეაში. აი ახლა განახებთ როგორ კეთდება იქ. შემოხვალთ Windows-ში, შემდეგ შემოხვალთ აგერ AI-ში, navigation და ეგრე დაგვიდით არის სხვადასხვა განყოფილება. აი აქ გადავახვალთ object-ში, მონიშნავთ თქვენს ობიექტს სასურველს, დააწვევით და navigation statics მისცემთ. და აგერ walkable, not walkable jump-ი და რაღაცები რაც შეიძლება. walkable-ი გვაქვს ახლა რა. ახლა ნახეთ, bake-ში როდესაც გადმოხვალთ ეს რადგანაც უკვე იცის რომ navigation static-ი არის, bake-ს დააწვევით და უკვე ნახეთ რა გააკეთა. აი ბატონო. მონიშნოთ ეს ყველა და მოდი ესენიც გავხადოთ navigation static-ი. აგერ ჩვენ შეგვიძლია აი ეგერ ამას თუ ჩართავთ. ან შეგვიძლია მარტო navigation static-ი ჩავერთოთ რა. და ეს უზრუნველყოფს იმას რომ სიარულებადი იყოს. შემდეგ წამოხვალთ და ისე bake-ს დააწვევით. და აგერ უკვე დააბეიქა და როგორც ხედავთ, აგერ აქვს გარშემო რაღაც. ანუ ნახეთ, ლურჯი რაც არის, მაგაზე შეუძლია მარტო სიარული ცისფერზე რა. აი აგერ აქ ასულად შეუძლია რო რამე. მაგრამ ამას რა თქმა უნდა აგენტს აქვს თავისი ისინი, ნახეთ. აგერ აქვს სხვადასხვა პარამეტრი, თქვათ max slope-ი. ეს არის დახრა რა, რამდენზე შეუძლია ამ ჩვენს აგენტს ავიდეს. ასევე აქვს step height-ი, სიმაღლე. რამდენზე შეუძლია ავიდეს, ოღონდ საფეხურებს გულისხმობ რა. მაგრამ ახლა როგორიც იყოს ეგრე დავტოვოთ და ახლა წავიდეთ და დავწეროთ ცოტა კოდი. წამოდით ახლა აი ესენი ცოტა დავაბინძურებ პროექტი ამ ხარ რაღაც რა შემოვიტანე რა, მაგრამ არ აქვს scripts, შევდივართ script-ში, სხვადასხვა საკითხები შეგიძლიათ გააკეთეთ რა. მაგრამ წავიდეთ ახლა C# script-ი და დავწერთ ახლა bot. და გავხსნათ ჩაუვიდეთ. პირველ რიგში რასაც ვაკეთებთ არის შემოგვაქვს using Unity Engine AI namespace. და აი ამაში არის უკვე ჩვენი name-შიც და ყველაფერიც რა. აგერ დავწერეთ ახლა name-ში agent. agent. ახლა რადგანაც ამ script-ს დავადებთ bots, შესაბამისად ამავე ობიექტზე იქნება ეს კომპონენტი. შესაბამისად agent ტოლია get component name-ში agent. მოდი ახლა ასევე serialize file transform და ის transform-ი ჩავაგდოთ ამაში, თქვათ სად უნდა წავიდეთ რა, ან target-ი. სამის. და ასეთ რაღაცას ვაკეთებთ. agent set destination და target transform position. მოდი ახლა უბრალოდ გავტესტოთ რას აკეთებს და ნახოთ რაშია საქმე. პირველ რიგში წავიდეთ და რაღაცა ასეთი სფერო შევქმნათ. და ეს იყოს ჩვენი target-ი დავარქვათ ამას. არაფერი არ სჭირდება მას არც სფერო კოლოიდერი, არაფერი უბრალოდ ასეთი სფერო რო ქონდეს ადგილისთვის რა საწამდეს. კაი ბატონო. რას ვაკეთებთ ახლა? ჩვენ გვინდა რომ ამ bot-ს დავამატოთ ეს ჩვენი bot-ის script-ი რაც შექმნით ახლა და target-ში ასე ჩავუვდეთ ასე. ახლა გავუშვათ და ნახოთ რა მოხდება. მივიდა ხედავთ? მოიცა ახლა წავიდეთ ეს ჩვენი target-ი სადღაც სხვაგან. ოპა. ახლა დამაგრა აკეთებს. ახლა თქვა წარმოვიდგინეთ, აი, ოპა. აქ დავდო, ხო? მოუარა რა. აგვერით? ოპა. ხედავთ? აი, ნახეთ. ისიც კი იცის, რომ საერთო მხარეს არის უფრო ახლოდან და თან ყველაზე საინტერესო ის არის, რომ ამ დროს ტრიალდება, ახლა არ ეტყობა ეს კაფსულა რა იდეაში, მაგრამ მოდი ახლა ჩავაგდებ ამას და 3D ობიექტ კუბი ჩავუდოთ და უკვე აშკარად დაინახავთ, რომ ამას ის აქვს მიმართულებაც გააჩნია. აი დაგვიდით. აი ნახეთ. კაი ბატონო. ახლა წავიდეთ და ასეთ რაღაც გავაკეთოთ. მოდი ერთი დიდი სფერო გავაკეთოთ. ამ სფეროში თუ არის ჩვენი მოთამაშე, ესე იგი ხედავს, ხო თქვათ. და სფეროში თუ არის, შესაბამისად გამოეკიდება ეს ჩვენი მოწინააღმდეგე. ახლა წავალ აქ და ვიზამ ასეთ რაღაცას. ამას დავუყენოთ ამ ჩვენ bot-ს. ცოტა შორს რო დარჩეს, აი იმენა შიგნით რო არ შემოვიდეს, 1 მეტრი ან 2 მეტრი დავუყენოთ, ცოტა ზღვარი რა.
მე თუ რამე შევცვლით. კაი ბატონო, ახლა ესენი როგორ არის გვაქვს? ცოტა არ არის კარგი. მოდი შევქმნათ ასეთ ფუნქცია check is player near. და აქ რას ვაკეთებთ? ჭირდება რაღაც რადიუსიანი სფერო, როგორც თქვით. და ეს იყოს ჩვენი და მოდი აგერ float-ი იყოს ეს ჩვენი radius სფეროს. check radius. ასევე გვჭირდება layer mask-ი, ანუ რა layer-ზე შემოწმოს, player-ის layer-ზე შემოწმოს. layer mask, player layer. და ასევე გვჭირდება კაი, აგერ წამოდით და ახლა დავწერთ ასეთ რაღაც physics check sphere. მოკლედ ხო, ბარემ გეტყვით. check sphere არ უნდა გამოვიყენოთ, იცით რატომ? check sphere აბრუნებს ბულს რა, ანუ თუ ეხება და თუ არა, ანუ ბულიანის ვერსია. ეს არ გვინდა, ჩვენ გვინდა overlap sphere. overlap sphere იმიტომ გვინდა რომ იმის მასივს აბრუნებს, კოლაიდერებს რა, რასაც შეეხება ყველაფერი. შესაბამისად player-ი ერთადერთი რაღაც იქნება და მასივის ზომაც იქნება 1, ხო? წავედით ახლა overlap sphere და transform position. ანუ თვითონ სადაც არის ეს ჩვენი ბოტი, radius-ი და layer mask-ი. რომელიც იყო player layer. აი ეგ. this radius რა ქვია, check radius. კაი ბატონო. წავედით და ასეთ რაღაც გავაკეთოთ. ეს შევინახოთ ჩვენს იმაში collider-ის ტიპის ის უნდა, ხო, მასივი. collider. ესე იგი რაღაცას გვიბრუნებს, ხო, ასე მასივით. მაგრამ ახლა ეგეთ რაღაცას გეტყვით რა. ჩვენ აგერ როდესაც ფუნქციაში ვართ, შეგვიძლია გამოვიყენოთ var keyword-ი რა. და ეს var-ი თავის მიხვდება რა, რას აბრუნებს და ანუ ნებისმიერ რამ შეიძლება იყოს var-ი. უბრალოდ ახლა რასაც დააბრუნებს, მაგას მიხვდება რა. შესაბამისად ეს ჩვენი var იყოს colliders. არასწორად length მიხვდა რა, მასივი რო გადმოიცა, შესაბამისად length-საც გვიგდებს, ხო? if collider-ების length-ი არის მეტი 0-ზე, ესე იგი ნიშნავს რომ მასივი ცარიელი არ არის, ხო? და ამ შემთხვევაში შეგვიძლია რომ print player is near დავბეჭდოთ რა. და მარტო დავბეჭდოთ კი არა, ასეთ რაღაცა ვქნათ. ამ აგენტს უთხრათ რომ წავიდეს იმასთან რა, გამოიკეთოს. target transform-ი კი არა, აგერ ჩავწეროთ collider-ის menule რა. ახლა თქვენ შეიძლება იფიქროთ რომ ეს რაღაც არ არის კაი მიდგომა. set destination collider's menules transform position. არა, ახლა ეგეთ რაღაცას ვეთქვით. რადგანაც player-ი არის ერთადერთი შესაბამისად ერთი ის იქნება რო რამე რა. ერთი წევრი იქნება ამ ჩვენს მასივში. შესაბამისად collider-ის menule წევრი რო გამიყენოთ, არ არის პრობლემა რა. მაგრამ თქვათ მომავალში ისე შევცვალეთ ეს თამაში, რომ თქვათ multiplayer-ი ან რამე რა. ისე ვამბობ სიტუაციაზე. ახლა გვჭირდება ასეთი რაღაც გაკეთება. for-ი გამოვიყენოთ. არ არის პრობლემა. ან for-ში რა მნიშვნელობა აქვს? ეს იქნება collider-ის length-ზე მეტი. ეს collider-ის length-ამდე ამოწმებს და შეგვიძლია ასეთ რაღაც გავაკეთოთ. და როდესაც აქ შემოვა, ეს იქნება მე აი წევრი და იმ შემთხვევაში თუ collider-ის transform position-ი კი არა და ამისი name-ი ან თუნდაც compare tag-ი არის თქვათ player-ი, ხოლოდ მაგ შემთხვევაში წავიდეს და გამოიგნოს რა. აი ასე. player-ის მე არის იქნება თქვათ შენ შიგნით, მაგრამ ეს გინ დაგვიბიჭდოს გინდა რა, მაგრამ იყოს მაინც. და ახლა უკვე ესეც აღარ გვჭირდება, if collider-ის length-ი არის მეტი 0-ზე თუ არა. თუ length-ი 0-ის ტოლია, ესე იგი არც შემოვა აქ იდეაში და არაფერი პრობლემა არ არის. ახლა რა გვჭირდება აქ, როდესაც შემოვა აქ, ყოველჯერ რო გაირბენს, თქვათ 10 player-ი არის გარშემო. წავიდა set destination-ი ერთთან მისცა, მერე მეორე ჯერზე წავიდა, ისე player-ია, წავიდა და სულ ცვლის რა. და ამიტომ ასე რაღაც ვქნათ, რომ ერთი ვინმე თუ იპოვა, ერთი player-იც, პირდაპირ მაგასთან წავიდეს რა. მოკლედ ახლა წავიდეთ check is player მე არის. გავაკეთოთ აქ
უი, მოკლედ ჩემი კლავიატურა რაღაც ვერ არის კარგად და აურვაკებს. Check is player layer, არ არის პრობლემა. ახლა რადგანაც აგერ compare tag player-ი მოვითხოთ, რა გამოდის რომ player-ის layer-ი არ მახსოვს და შექმნილი გვაქვს? აი, ქონია. შესაბამისად, აი ეს ჩვენს player-ი სად არის? აი აგერ ამას მოვნიშნოთ ან tag-ი კი არა, აქ იქნება ახლა player-ი და bots ვეუბნებით რომ შენი layer-ი არის player-ის layer-ი იდეაში რა, მაგრამ არც ეს არ ქონია, ამიტომ წავედით და ეს იქნება player layer-ი. შემოდიხართ აგერ bot-ში მოვნიშნოთ აგერ players, check radius იყოს თქვა 3 მეტრზე 3 მეტრის radius-ის იქნება რა, სფერო. ახლა უი შემოვხსენე target transform-ი საერთოდ არ გვჭირდება აქ, ეს უბრალოდ ჩაგდების პონტში გვინდა და აი ესე იყოს. და წესით ყველაფერი კარგად გამოიყურება, უბრალოდ ერთადერთი რაც არ მომწონს არის ეს რომ ორჯერ ვიმეორებთ რა, აი ამას. ამიტომ შეგვიძლია ეს რაღაც გავაკეთოთ რომ var current იყოს ეს რა. და current გამოვიყენოთ აქაც და აქაც, ორჯერ გავაკეთოთ ეგა. current transform რა იდეაში. current წერტილი position, current და უფრო კაია. ერთხელ ვაკეთებთ ამას და current-ს ვიყენებ ჩინი. კაი, ახლა წავედით. და ეს layer-ი მართალია ამას მივანიჭეთ, მაგრამ player-ს სჭირდება, იმიტომ რომ ახლა ხანში ვქენთ. FPS character controllers ვეუბნებით, რომ შენი layer-ი არის player-ის რა. Know this object only. წავედით და ვნახოთ ახლა წესით რაღაც უნდა გამოვიდეს. მაიცა? აჰა. დამინახა და აი player-ის layer-საც წერს რა. მაგრამ 3 მეტრი რაღაც მგონი ძალიან პატარაა. მაიცა ახლოს მივიდეთ და ოპა. აქეთ მოდი. აიცა. ოპა. კაი, ახლა წავიდეთ უფრო თვალსაჩინოებისთვის. და გამოვყენეთ on draw gizmos callback-ი. შესაბამისად, აქ დავწერთ ასე რა, gizmos color იყოს color green-ი ან cyan-ი. სისფეროს. და ვაკეთებთ ასე რაღაცას. ჩვეულებრივად აქ როგორაც აგვაქვს, იგი რაღაცას ვაკეთებთ როგორც gizmos draw wire sphere. Wire sphere. Wire მე მგონი ის არის რა ქვია. გამჭვირვალეა უფრო ის სრული. ამიტომ wire sphere გამოიყენეთ და transfer position check radius-ი ჩვეულებრივად. აი, წავედით და ახლა უკვე დავინახავთ თვითონ gizmos სახით. აი. ხო, აშკარად პატარა ყოფილა, ამ ხალ radius ძალიან ცოტაა. მივიდეთ bot-თან და ვთქვათ რომ იყოს 10 მეტრი რა. აბა ვნახოთ ახლა რა ხდება, რაშია საქმე. აბა, ოჰო. უკვე მომზეს, როგორც ხედავთ. აჰა. სადაც უნდა გაიქცეთ, თუ radius-ში ხართ, გიპოვით. ვაღარ ხედავთ, აბა ახლოს მივიდე. კიდე, კაცო ვერ მოვა. ოპა. ახლა. მოგეთ საერთოდ მე ნაუმე შეგედით, კაი ის არის რა. აი ნახეთ, აბა მოგზეს, ასე ჩვენი რა. მოგეთ ამ ვიდეოსთვის სულ ეს იყო. შემდეგ ნაწილში უკვე ისე ვიზამთ, რომ ამა რაღაც ის მოგაყენოთ რა ზიანი და სავარაუდოდ კიდე რაღაც ასეთი საშინელი კაფსულა რო არის, რაღაცას შევცვლით რა. კაი, იმედია მოგეწონათ, აბა კარგად.